მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსწრებენ მე ტელესამყუანე მიხეილ ცაგარელი და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა გადაცემა სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ვარსკვლავებზე, ვსაუბრობთ ასტროლოგიაზე, იმ თემებზე, რომელიც თქვენთვის ასევე მეტად საინტერესოა და სწორედ დღეს ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ იქნება უახლოესი, თქვათ ასე, ერთი კვირა, რა ტენდენციების მატარებელი იქნება ასტროლოგიური კუთხით და აქედან გამომდინარე როგორ ჯობია რომ გავიაროთ ეს პერიოდი, რათა აქ რაიმე სახის პრობლემები არ ეჩინონ თავი და მთლიანობაში რა ტენდენციებია მოსაოდნელი ამ კვირის განმავლობაში. პირველ რიგში ამას შევეხოთ. დავიწყოთ ესე იგი რით? დავიწყოთ იმით, რომ დედამიწის ენერგოველი ეხლა ფრიად, მოდით ესე ვთქვათ, დაძაბულ ნეგატიურ ენერგოველში. იმედია, რომ თქვენ შვიდად გაიარეთ, შედარებით შვიდად გაიარეთ აი ეს რომელიც გქონდა ჩვენ ახლა სავსე მთვარეობა და მთვარის დაბნელება, ანუ ეს იყო შეგახსენებთ 4, 5 და 6 რიცხვები. აი ამ პერიოდში გავდიოდი ჩვენ ამ ზონას და იმედია, რომ თქვენ მეტნაკლებად შვიდად გაიარეთ ეს პერიოდი და აქ პრობლემები არ ქონდა, თუმცა ვიცი რომ იყო რაღაც სირთულეები ზოგიერთ ადამიანთან, ზოგიერთ წნევის პრობლემა ქონდა, ზოგიერთ კიდევ გარკვეული სხვა სახის ტრავმულაურული ტენდენციების შემთხვევა, მაგრამ მთლიანობაში მე იმედი მაქვს რომ საერთო ჯამში მაინც შვიდად გავიარეთ ეს პერიოდი. ზოგს ქონდა რაღაც შინაგანი და უშუალოდ უკმაყოფილება, რაღაც შინაგანი ემოციური გაღიზიანება, სხვა შორის ზოგიერთი ვიცი, აგერ ჩემი მეზობლები მაგალითად ძალიან ბევრს რადიკული ტბა ასე ვთქვათ, იჩინა თავი და გააშეშა რო იტყვიან ერთ ადგილას. აი ამ პერიოდებში, სწორედ ამ 3 დღის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში არის ესეთ რაღაცები ხდება, ახლა დაბნელებებზე, მთვარის და მზის დაბნელება, ეს არ არის, ასე ვთქვათ, პატარა ამბავი და ჩვენ იცით რომ გავდივართ, ასე ვთქვათ, დაბნელებების დერეფანს ეგრეთ წოდებულს და დაიწყო ეს დერეფანი, რომელიც შემდგომ გაგრძელდება უკვე 21 რიცხვში, ჩვენ გვექნება მზის დაბნელება და შემდგომ 5 ივლისს დასრულდება ეს დერეფნების ზონა, რომელიც ისევ მთვარის დაბნელებასთან იქნება დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს, რომ ეს პირველი დაბნელება, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ნორმალურად გავიარეთ, სერიოზული პრობლემების, კონფლიქტების, ან სხვა სახის სირთულეების გარეშე. და ახლა დანარჩენი, როგორ იქნება უკვე შემდეგ კვირა, რა ტენდენციები აქვს მოსალოდნელი, პირველ რიგში მოდით ასე ვთქვათ. ჩვენ შეგვიძლია გავყოთ ეს პერიოდი ორ ნაწილად. აი პერიოდი 11 ივნისამდე და პერიოდი 11 ივნისის შემდგომ. ესე იგი 11 ივნისამდე რა ხდება? ისევ და ისევ იგივე, რაც იყო აქამდე აქტუალური. კონკრეტულად რა იგულისხმება? პირველ რიგში იგულისხმება ის, რომ 11 ივნისამდე პერიოდი ისევ და ისევ დაძაბული, ამიტომ დედამიწა უარყოფით ენერგოველშია და ქმნის ისევ სხვადასხვა სახის სირთულეებს და პრობლემებს. ამიტომ პერიოდი 11 ივნისამდე უნდა ძალიან ფრთხილად გავიაროთ. აქ მოდით ასე ვთქვათ, ტრავმულაურული ტენდენციები კვლავ იჩენენ თავს, აქ ემოციური გაღიზიანება ასევე თვალშესაცემი იქნება. ესე იგი, მაინც გახსოვდეთ ერთი რამ, რომ პერიოდი დაბნელებების ზონა ტრადიციულად სანამ არ დამთავრდება, იქამდე ასე ვთქვათ, შვიდი ცხოვრება ნაკლებად იქნება მოსაოდნელი. ეს ყველა ზოდიაქოს ნიშანს ეხება, რაც საკვირველი ეს არ ნიშნავს, რომ აგინდა თუ არა, სულ პრობლემები უნდა კონდეს და კონფლიქტები და სირთულეები არამც და არამც. რაც საკვირველია ტენდენცია თანდათან ახლა რაც მეტად ჩვენ დავშორდებით აი მთვარის დაბნელების დღეებს, მით უფრო მეტად გაუმჯობესდება და უფრო მეტად დამშვიდდებით და გულსიზარღვანი სისტემაც მოვაწეს რიგში და ორგანიზმის იმუნიტეტის მოიმატებს, ეს უდავოა, მაგრამ ამავდროულად მოდით აღვნიშნოთ ისიც, რომ მთლიანობაში სანამ 5 ივლისი არ დადგება, ანუ ბოლო დაბნელება, იქამდე გარკვეული მაცდუნებელი ტენდენციები, პროვოკაციული ტენდენციები მაინც იჩენენ თავს. ამიტომ ეს დაბნელებების დერეფანი უნდა გავიაროთ რაც შეიძლება ფრთხილად, წინდახედულად. აქ თუ რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხია, მნიშვნელოვანი გადასაწყვეტილება მისაღები, უნდა იყოს ორმაგად ფრთხილი, წინდახედული და იმოქმედებით პრინციპით ასჯერ გაზომ ერთხელ გაჭირი. ანუ ეს ყოველთვის საჭიროა, რასაკვირველია, მაგრამ ამ პერიოდში ორმაგად და სამაგად, იმიტომ რომ აქ სხვადასხვა ცდუნებების, მოტყუებების ტენდენცია მაღალია. ნუ დაგავიწყდებათ, რომ მზე იმყოფება ახლა ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც მატყუა 2003-ში შედის. ახლა მე არ მინდა არც ერთ ტყუპს ამ ნიშნის დავადებულს ვაწყენინო, მაგრამ სტატისტიკის დონეზე გესაუბრეთ და სტატისტიკის ენაზე 3-ში მატყუა ნიშნებისას შედის ტყუპები. მე პარასკევს ხეთ შორის ავხსენი გადაცემაში ჰოროსკოპი, ავხსენი ტყუპების ფსიქოტიპი, ავხსენი მათ შორის აი ტყუილებისადმი ტენდენცია საიდან ვლინდება მათში და რასთან არის დაკავშირებული, ყოველ შემთხვევაში მაინც გავეთვალისწინოთ, რომ რადგან ეხლა მზე გადის მაინც ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავს და პლანეტა ვენერაც აქ არის, ესე იგი მაინც სხვადასხვა მოტყუების, სხვადასხვა სახის არასწორი ინფორმაციის მოწოდების თელობა მაღალია. ამიტომ სულ ერთია ხა თქვენ აქ აპირებთ მიწის ყიდვას, მანქანის ყიდვას, თუ რაღაცა სხვა მნიშვნელოვანი პროექტის იდეის განხორციელებას, არ აქვს მნიშვნელოვანი, არ აქვს მნიშვნელობა ამას, უნდა იყოს ზედმიწევნით თხილი წინდახედული. ნებისმიერ ინფორმაცია, მოდით ასე ვთქვათ, უნდა გადაამოწმოთ.
რათა აქ რაიმე სახის შეცდომა არ დაუშვათ, იმიტომ რომ ამის ტენდენცია აქ საკმაოდ მაღალია და ეს გავითვალისწინოთ. და მით უმეტეს კვირის პირველ ნახევარში, რომლის ველობისას შესაძლებელია სხვათა შორის აქ საკმაოდ რთული პროცესები წარიმართოს და მოიტანხმოთ რომ ეს პერიოდი ნაკლებად სასიაოვნო დაპირისპირებების კონფლიქტების ალბათობა აქ მაღალია, როგორც პოლიტიკის, ასევე ეკონომიკურ სფეროში ცალკე ადამიანთა ცხოვრებაში შეიძლება გამოიკვეთოს გარკვეულწილად ნაკლებად ხილვადი, უფრო ვუალირებული წინააღმდეგობები, ბევრს შეიძლება შეეხოს როგორც პირადული, ისე სოციურ-ეკონომიკური და საზღვარგარეთ პოლიტიკური ხასიათის პრობლემები, რთული იქნება აქ მეტად დათმობაზე წასვლა და ადეკვატური გადაწყვეტილებების მიღება, აუცილებელი გახდება გეგმების დრო და დრო გარემოებების მიხედვით შეცვლა. დაიძაბება ურთიერთობა სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებს შორისაც კი. ზოგიერთ შემთხვევაში ცოტა შეიძლება აგრესიულმა პოლიტიკამ იჩინოს თავი. კომპრომისებზე წასვლისა და კონსენსუსის მიღწევის მაგივრად უფრო ძალადობრივ ფორმას აერჩევენ ადამიანები და მათ შორის ზოგიერთი მთავრობები და ასე შემდგომ, რაც კიდევ უფრო მეტად გაართულებს საერთო სიტუაციებს. მოლაპარაკებების განხილვა, ხელშეკრულებების დადება ნაკლებ პერსპექტიული იქნება კვირის პირველ ნახევარში და აქვე აღმოჩნდეთ, რომ ეს პერიოდი რომლის ველობისას, ესე იგი მატერიალური და ეკონომიკური დანაკარგების ტენდენცია რასაკვირველია მით უმეტეს პანდემიიდან გამომდინარე საკმაოდ მაღალია. ტექნოგენური ავარიების, უკვე თანდათან ხანძრების მომატების ტენდენცია ასევე იჩენს თავს. მე გითხარით თავის დროზე გახსოვთ, როცა წლის დასაწყისი იყო და ჩვენ ასტროლოგიურ პროგნოზებს საუბრობდით წლის პროგნოზზე. მაშინ მე აღვნიშნე საგანგებოდ, რომ ეს წელიწადი იქნება დაკავშირებული ასევე ხანძრებთან, ანუ ხანძრების ტენდენცია იქნება მაღალი, ისე როგორც ტრავმულავარული ტენდენციები, ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით. ახლა მართალია უკვე სიცხეა და სიცხემ შეიძლება გარკვეული პრობლემები ამ კუთხით გამოიწვიოს, მაგრამ მაინც ეს ყველაფერი მოგვიანებით იქნება უკვე ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, აი ეს ზონები, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, შეერთებული იქნება ცისკაბადონზე პლანეტა მარსი და ასევე პლანეტა შავი მთვარე. აი მათი შეერთება რასაკვირველია გამოიწვევს უკვე უფრო მეტი რაოდენობით თან სიცხეს მოიმატებს თავისთავად და აი ეს ორი პლანეტის შეერთება ცეცხლის სტიქიის წარმოადგენელ ვერძის ზოდიაქოში ხდება მათი შეერთება. ეს რასაკვირველია გამოიწვევს ცეცხლთან დაკავშირებულ სერიოზულ პრობლემებს, მათ შორის ხანძრების სახით შეიძლება ეს გამოვლინდეს. და აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი ჩვენ მოგვიანებით გველის უკვე ივლისში, აგვისტოში, სექტემბერში, მაგრამ ეხლა შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ხანძრებმა სხვა სახის პრობლემა ეჩინონ თავი და კიდევ რატომ. ეხლა ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ცისკაბადონზე შესამჩნევი იქნა მზის გამოფრქვევები, მოდი ვთქვათ ასე, მზის ენერგია აფრქვევს ზედმეტად დიდ ენერგიას, რის გამოც ზოგიერთ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს პრობლემები გულ-სეზარღვან სისტემასთან, წნევასთან დაკავშირებულმა შეიძლება პრობლემები აიჩინონ თავის ტკივილებმა და ასე შემდგომ. ამ შემთხვევაში ეს ყველა უნდა გამოიყენოთ წამლების პროფილაქტიკა და შესაძლოა და გვარად მეტად დაისვენოთ. აი ეს იქნება ამ შემთხვევაში ალბათ ყველაზე სწორი გამოსავალი, რათა აქ გვერდიაუროთ ამ და გვარ ტენდენციებს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით თუ ესეთმა პრობლემებმა იჩინონ თავი. და 11 ივნისის შემდგომ უკვე კვირის მეორე ნახევარი გაცილებით უკეთესი იქნება, რატომ? იმიტომ რომ აქ უკვე დედამიწა იწყებს გადასვლას შედარებით მშვიდი კოსმიური ზეგავლენის ზონაში. რაც აისახება საერთაშორისო მდგომარეობაშიც, მოსახლეობა შეძლებს მეტი დრო და ყურადღება დაუთმოს ოჯახს, პირად და სასქვალო ურთიერთობებს, შემოქმედებით გეგმებსა და სულიერ ზრდას მეტად. ეს ის პერიოდი, რომლის ველობისას მოიმატებს ჯანმრთელობისა და მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების სურვილი და შესაძლებლობაც ასევე ადამიანებში. ბევრი იგრძნობს სექსუალური და შემოქმედებითი პოტენციის ზრდას უკვე ამ პერიოდის შემდგომ გაიზრდება რასაკვირველია ჰარმონიული რომანტიკული კავშირების დამყარების სურვილიც კი. ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, მთლიანობაში გავყოთ ესე იგი შემდეგი კვირა, პერიოდი 11 ივნისამდე და პერიოდი 11 ივნისის შემდგომ. 11 ივნისამდე ესე იგი პერიოდი შედარებით რთული და დაძაბულია, ხოლო 11 ივნისის შემდგომ რასაკვირველია პერსპექტივები სასიკეთო უფრო მეტად იქნება წარმოჩენილი წინაპლანზე და უფრო მეტად იქნება სასიკეთო ტენდენციების მაღალი ალბათობა. ეს ზოგადად რაც შეეხება ესე იგი შემდეგი კვირის ტენდენციებს გეომაგნიტური პოზიციებიდან გამომდინარე დედამიწაზე. ეხლა მოდით ნახოთ ცალკეული ზოდიაქოს ნიშნები და ეს ტენდენციები, რომელიც მოსალოდნელია მათთვის, აი ამ უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში. ანუ მოდით ვთქვათ ასე 6-12 სწორედ ივნისის შუალედში და რა ტენდენციები აქ მოსალოდნელი. უბრალოდ მოდით ავუშვოთ, რომ ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას
ვერძისთვის, მაგალითად, პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი, იმიტომ რომ ვერძთა უმრავლესობა საკმაოდ აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია. შესაძლებლობა პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღებისა ვერძებს აქ უდავოდ ექნება. ეს ის პერიოდი, რომელშიც ვერძი ხდება ფრიად გონება მახვილი და ამავდროულად აღნიშნოთ, რომ ვერძთა უმრავლესობით ეს პერიოდი ძალიან კარგია მოგზაურობისათვის, ტურისტული ლაშქრობებისათვის, სპორტული ვარჯიშების, ღონისძიებებისათვის, სხვა შორის სხვა სახის ბიზნეს პროექტების განხორციელების კუთხით პერიოდი ასევე მეტად სასიკეთო და წარმატებულია. დავუშვათ, რომ აქ შესაძლებლობები პოზიტიური, აშკარად სასიკეთო აქ ვერც, იმიტომ რომ ყველა დონეზე შესაძლებლობა უშკაშკარად იქნება კარგი, ამიტომ ვერც და უმრავლესობა სჭირდება აქ აქტიური მოქმედება, und კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნოს ზედმეტი სუსტრაფობის გარეშე. მაინც რადგან გახსოვდეთ, რომ ჩვენ გავდივართ ეგრეთ წოდებულ დერეფნებს, ამ თქვათ დაბნელებების დერეფნებს, აუცილებლად ეს ითხოვს ყველასგან, მათ შორის ვერძისგან, აუცილებლად გარკვეული თავდაჭერის გამოვლენას, აუცილებლად მეტად ინტუიციის ჩართვას. ნუ დაუჯერებთ ესე ადვილად ადამიანებს, რასაც არ უნდა გპირდებოდნენ, იმიტომ რომ აქ ცდუნებები სწორედ იმასთან არის დაკავშირებული, რომ მაღალი ალბათობა ცდუნებებისა, რის შედეგად შეიძლება თქვენ აყვეთ მაცდუნებელ, ასე ვთქვათ, იდეებს, პროექტებს, მაცდუნებელ დაპირებებს და შესაბამისად ეს ყველაფერი შემდგომ არ იმუშავებს. რაც რასკვლელია შემდგომ შემოიტანს თქვენში გულაცრუებას და სხვა სახის პრობლემურ ტენდენციებს. ამიტომ ამ მხრივ იყო ცოტა ყურადღები და ცოტა ფრთხილად. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნით დავუდებულებს, მოდით დავუშვათ, რომ კუროსთვის ეს პერიოდი ასევე მნიშვნელოვანია, und რა კუთხით. ესე იგი, აქ ენერგოტონუსი მაინც კუროთა შემცირებული, ამიტომ ნუ გადაიტვირთებით, ნუ გადაიღლებით. ზედმეტად მოდით ვთქვათ ასე, სარისკო მოქმედებებს თავი დავანებოთ. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას მატულობს ამავდროულად თქვენი გარკვეული შინაგანი შარმი, გარკვეული ქარიზმატულობა, რაც ხელს შეუწყობს ასევე ზოგიერთი მიზნის მეტად მიღწევას. ეს ის პერიოდია, როდესაც ეს აქ შესაძლებელი იქნება, ასე ვთქვათ, გარკვეულწილმა პოზიტიურმა შანსებმა იჩინონ უდავოდ თავი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ არავით არის სარისკო მოქმედებები. არავით არის აქ მნიშვნელოვანი განწყობილები და სერიოზული ხელშეკრულებები, ამ მხრივ იყო ცოტა ყურადღებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის პერიოდი, როდესაც გასულწრებით კვირის პირველ ნახევარს ეხება, ტკბილების ტენდენცია მაღალია. ამიტომ ვიყავით ცოტა ყურადღებით ნებისმიერ ინფორმაციას თქვენც უნდა ზედმიწევნით გადაამოწმოთ. ამავდროულად, მოდით დავუშვათ, რომ აქ სასიკეთო ტენდენციები რასკვლელი კიდევ ამ კვირას რა კუთხით. მაგალითად, შეიძლება აქ შეხვდეთ ახალ პარტნიორებს. აქ შეიძლება მაგალითად ჯგუფურად განეხილოთ ესა თუ ის პროექტი, იდეა, თქვენი გეგმა, მათ შორის ხელმძღვანელებთან, სპონსორებთან მიმართებაში, ეს ნამდვილად არ იქნება ცუდი შემდგომი დაუშვათ თქვენი განვითარებისა და წინსვლისათვის, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ფინანსებს, იმიტომ რომ აქ ფინანსური ხარჯის ტენდენცია მატულობს, ამიტომ ზედმეტ ფინანსურ ხარჯს თავი ავარიდოთ, კაპიტალ დაბანდებებსაც ასევე თავი დავარიდოთ, იმიტომ რომ შანსი იმისა, რომ თქვენ უფრო მეტი დანაკარგი ეკეთებათ ფინანსური კუთხით, ვიდრე შემოსავალი, აქ უდავოდ არის. ამიტომ ამ მხრივ ვიყოთ ყურადღებით, არავით არის ვთქვათ მნიშვნელოვანი აქ საყიდლები და შემდგომ არავით არის სესხში ფულის აღება და სესხში გაცემა ფულის აქ არ იქნება ნამდვილად გამართლებული. ეს ყოველივე ამისგან ჯობესია თავი შევიკავოთ. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, ეს პერიოდი მთლიანობაში არ არის ცუდი, und ისევ და ისევ 11 რიცხვამდე განსაკუთრებული ყურადღება მართებთ იმ ტყუპებს, რომლებიც დაიბადნენ 29 მაისის და 14 ივნისის შვალეთში. აი მათ ცოტა მეტი ყურადღება მართებთ საკუთარი ემოციური გამოვლენებების მიმართ, სულსწრაფობის, ზოგიერთ შემთხვევაში უკაერათობის მიმართ, ზედაპირულობის მიმართ ურთიერთობებში, აი ეს ტენდენციები მეტად ვლინდებიან და შეიძლება ცოტა დაწებონ ურთიერთობები. და არც შემთხვევებისთვის მე თქვი გითხრათ, რომ კვირის პირველი ნახევარი საკმაოდ კარგია და წარმატებულია, მაგრამ მთლიანად ტყუპებისთვის მოდით ვთქვათ ასე, ნებისმიერ დროს დაბადებულთათვის უკვე 11 რიცხვის შემდგომი პერიოდი აშკარად კარგი. აქ იწყება თქვენი ახალი წლიური ციკლი, ასე ვთქვათ, განვითარებისა. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ უკვე მაგეცემოთ საშუალება გარკვეული საინტერესო ახალი იდეების გენერირებისა, ოპტიმიზმი მატულობს, თვითრწმენა მატულობს, კარგი პერიოდია უკვე შემოქმედებითი გეგმების დასახვისა და რეალიზაციისათვის. აქ არაერთი რთული საკითხი შეიძლება უპრობლემოდ გადაწყვიტოთ, აქ შეგიძლიათ ახალი კარიერული წინსვლის პერსპექტივების წინაშე დადგეს, ზოგიერთ თქვენთაგანი შეიცვლის აქ სამსახურს, ურთიერთობები ვიყოფ ადამიანებთან ასევე სასიკეთოდ შეიცვლებიან. ოღონდ ეს ყველაფერი უფრო მეტად კვირის მეორე ნახევარში. რაც შეეხება კირჩხიბებს, აი ცოტა რთული პერიოდი უდავოდ აქვთ კირჩხიბებს, რატო? იმიტომ რომ აქ ეს ცოტა ნეგატიური პერიოდი, რომ შეობისას ერგოტონუსი თქვენი მცირდება. ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, კირჩხიბი შესულია ფაქტობრივად მისთვის ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში, ამას უწოდება დაბადების წინა პერიოდი. ამ დაბადების წინა გულისხმობს ამ შემთხვევაში წინა ზოდიაქოს ნიშანი, ამ შემთხვევაში ტყუპების ზოდიაქო არის სწორედ წინამორბედი. კირჩხიბისა და ტრადიციულად თქვენ ალბათ გახსოვთ ეს მომენტი, რომ აი დაბადების წინა ზოდიაქო
თქვა ყოველთვის შემდეგი ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულთათვის საკმაოდ რთულია. რატომ? იმიტომ რომ როგორ ტონუსი ერთ-ერთი ყველაზე დაბალია, იმუნიტეტიც დაბალია, ამიტომ კირჩხიბება მაქსიმალურად ეხლა გავაფრთხილდით თქვენს თავს, იმიტომ რომ ამ შედეგად შეიძლება შრომის უნარიანობამ იკლოს, ნებისყოფამ იკლოს და ადვილად შეიძლება დაიღალოთ, ადვილად შეიძლება გაციოდეთ. შესაბამისად, ეცადოთ რომ აქ მეტად დავისვენოთ, მეტად ყურადღება მივაქციოთ ყოველდღიურ საქმეებს, გადაერთეთ უფრო მშვიდ ცხოვრებისეულ რიტმზე, რათა არაფერი ახალი, განსაკუთრებული სარისკო აქ არ დავიწყოთ. არავითარი მშვიდობიანი გადაწყვეტილება, არავითარი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შეხვედრები, ეს ყველაფერი შეიძლება აქ კი შედგეს, მაგრამ შეიძლება არ იმუშაოს ისე როგორც მით უმეტეს თქვენას გინდათ. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, აქ მივაქციოთ ამას ყურადღება, ცოტა ყურადღებით და ფრთხილად ვიყოთ ამ თვალსაზრისით, რომ ამ ნეგატიურმა ტენდენციებმა აქ ცოტა არიჩინონ ზედმეტად თავი თქვენს ცხოვრებაში. და აქვე უნდა დავუშვათ, რომ უჭირესია აქ გაითვალისწინოთ, რომ ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები აქ ფორმეტად მოქმედებენ თქვენ საწინააღმდეგოდ და აქედან გამომდინარე მიაქციეთ ყურადღება იმას, თუ რა ხდება თქვენ ზურგს უკან, თან ხასიათცვალებადობა, ზოგჯერ უყირადღებობა, ზედმეტი ემოციურობა, აქ უფრო მეტად იჩენს თავს თქვენს ხასიათში, ასე რაც სასუქული ხელს უშლის, მათ შორის საქმიან წინსვლას, განვითარებას და აქ მიაქციეთ ყურადღება კომპეტენტური ადამიანების ასევე რჩევებს. აი ეს რჩევები იქნება ძალიან კარგი და ძალიან დროული. აი ესეც დამხმარე ფაქტორი იქნება თქვენთვის. რაც შეეხება იმპერატორთან ნიშანს, ლომის ზოდიაქოს ნიშანი, გულისხმობა ამ შემთხვევაში კარგი პერიოდია ლომთათვის, იმიტომ რომ აქ შეიძლება თქვენი პოვოთ ახალი გზები და მეთოდები, თქვენი გეგმების და პროექტების რეალიზაციისა. ეს ის პერიოდია, რაც სასიკეთოდ იმოქმედებს თქვენს ბედი ღბალზე, ხელს შეუწყობს თქვენი ავტორიტეტის ზრდას, პროფესიონალური სხვათა შორის განვითარებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია, თქვენი ძალისხმევა იქნება შესაბამისად დაფასებული და სხვათა მხრიდან დახმარების ტენდენციაც უფრო მეტად მოიმატებს. თუმცა, გარკვეული წყალქვეშ დინებები მაინც კვირის პირველ ნახევარში შესამჩნევი იქნება და ეს ეხება რას? იმას, რომ უნდა იყოს ცოტა მეტად წინ დახედული ფრთხილი, რადგან აქ შეიძლება სულსწრაფობიდან გამომდინარე, ან არასერიოზული დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ძალიან კარგი შანსი და პერსპექტივა დაკარგოთ. ამიტომ ამ მხრივ მიაქციეთ ყურადღება იმ წინადადებებს, იმ პერსპექტივებს, რომელიც ამ პერიოდში შემოვა თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ მთლიანობაში რომ მეკო ტონუსი მაღალია, იმუნიტეტი მაღალია, ის რომ შესაძლებლობები ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისა, პროფესიონალური განვითარებისა, სხვა სასიკეთო ცვლილებებისა თქვენ გაქვთ, ეს კი. ამიტომ ეს პრინციპში მოდით ვთქვათ ასე სასიკეთო თქვენთვის პერიოდია, საერთოდ ფრიად აქტიურად გამვლოთ. რაც შეეხება ქალწული ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ ეს ცოტა რთული პერიოდია თქვენთვის, ენერგოტონუსი თქვენი დაბალია, იმუნიტეტიც დაბალია, ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, მით უმეტეს თქვენ იმყოფებოდით რიჯ ჯგუფის, ასე ვთქვათ, გუნდში. რიჯ ჯგუფი გახსოვთ თქვენ, პარასკევსაც აღმოჩნდეთ ჩვენეს, ეს არის 4 ნიშანი, სადაც შედის ჯგუფები, შილდოსანი, ქალწული და თევზები. რადგან მათგან იქნება მუტაბელური, ასე ვთქვათ, ჯვარი ეგრეთ წოდებული, რომელმაც შექმნა სწორედ აი ეს მთვარის დაბნელება, ამ ნიშნებს გამოიკვეთა განსაკუთრებით ნეგატიური ტენდენციები ამ პერიოდისა და ამიტომ მიაქციეთ ყურადღება ისედაც ენერგოტონუსი თქვენი ახლა მცირდება, ამიტომ ჯანმრთელობას პირველ რიგში ყურადღება არ გადაიღალოთ, ასე ვთქვათ, ზედმეტ სარისკო მოქმედებებს მოერიდოთ აქ თავი. აქ პერიოდია, როდესაც შეიძლება შემოქმედებითი კუთხით, კარიული კუთხით ცოტა მეტმა სირთულეებმა იჩინონ თავი, ამიტომ ჯობია ყოველდღიური საქმეებით შემოიფაროთ, არავითარია კამოთი, ზედმეტი ასე ვთქვათ, საქმეების გარჩევა, აი ეს ყველაფერი ამისთვის ეს პერიოდი ნამდვილად არ ვარგა. უფრო მეტიც აქ შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ აი რა ისეთი მნიშვნელოვანი იდეების დასახვის და მატერიალიზაციისთვისაც ასე ეს პერიოდი არ ვარგა. ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ, თქვენ თურთიათმა თქვენთვის სასიამოვნო ადამიანებთან და მშვიდ ცხოვრებისეული რითმით უნდა გამვლოთ ეს პერიოდი, იმიტომ რომ სადღაც უკვე კვირის მეორე ნახევრიდან სასიკეთო ტენდენციები მეტად იჩენენ თავს და განსაკუთრებით შემდეგი კვირიდან, მაგრამ აი კვირის პირველი ნახევარი მაინც მეტად ფრთხილად და წინდახედულად უნდა გამვლოთ. ეს რა შეეხებოდა ქალწული ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს. ეხლა რა შეეხება უკვე სასწორებს. პირველ რიგში მოდით დავუშვათ, რომ თალიანობაში პერიოდი ნამდვილად არ არის სასწორთათვის ცუდი და საკმაოდ მნიშვნელოვანი პერიოდია, რომელსაც თქვენ შეიძლება ახალი პერსპექტივებიც კი მოიპოვოთ ცხოვრებისეული წინსვლისა და განვითარებისა შეხვედრები, მოლაპარაკებები. აქ მოდით ვთქვათ ასე საკმაოდ მორალურ კარგ დიდ კმაყოფილებას მოგიტანთ აქ და უფრო მეტიც ეს ის პერიოდია, როდესაც აქ შესაძლებელია თქვენ გაიცნოთ ახალი ადამიანები, გარკვეულწილად დამყარდეს საინტერესო ასე ვთქვათ ინიციატივები თქვენი მხრიდან, განსაკუთრებით კარგი იქნება კვირის მეორე ნახევარი. თუმცა ენერგოტონუსი, მოდით ვთქვათ ასე, მთლიანობაში კვირის განმავლობაში საკმაოდ მაღალია. ამიტომ სასწორთო უმრავლესობა მაინც ფრიად აქტიურია, ენერგიულია, ინიციატივიანია, თქვენი ესთეტიზმი, დიპლომატიურობა, სამართლიანობის უნარი ფრიად გასდის თქვენს ავტორიტეტს
მაგალითად შესაძლებლობა რომანტიკული ურთიერთობების, არსებული ურთიერთობების გაუმჯობესების და სხვა სასიკეთო ცვლილებებისა უდავოდ გექნებათ ამ კვირის განმავლობაში, ამიტომ ეცადეთ ეს აქტიური მთლიანობაში კარგი თქვენთვის კვირა ასევე მეტად აქტიურად გამძლოთ და ეს პოზიტიური შანსები მაქსიმალურად გამოიყენოთ. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნად დავადებულებს, ნუ მოდით აღვნიშნოთ, რომ პირველი პირველი ნახევარი ამ კვირის ეთხოვს განსაკუთრებულ სიფრთხილეს. ეს არის პერიოდი თქვენი კოსმიური გამოცდებისა, რომლის ველობისას ეს ხელშეუწყობს ტრანსფორმაცია ზოგიერთი ურთიერთობებისა, მაგალითად ირგვლივ ყოფ ადამიანებთან მთლიანობაში ეს ტრანსფორმაცია უნდა იყოს კარგი. იმიტომ რომ ის ვინც გიშლით ხელს, ის მოგშორდებათ ამ პერიოდში, ის ვინც არ გიშლით ხელს და პირიქით სასკეთოა თქვენთვის, ის კიდევ უფრო მეტად დაგიახლოვდებათ. ამიტომ ძალიანობაში ეს გამოცდები და ეს პრობლემები, რომელიც აქ შეიძლება წარმოიქმნას, საერთო ჯამში ხელს უწყობს საერთო სასკეთო ტრანსფორმირებას თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მაინც სიფრთხილეა საჭირო, რომ არ გადაამეტოთ, იმიტომ რომ თქვენი სარკასტული გამოთქმები, ენერგოტონუსის დაბალი დონე, ასევე ადვილი, ასე ვთქვათ, გაღიზიანება, ემოციური არასტაბილურობა, აქ მეტად იჩენს თავზე მეტი პირდაპირობა, რამაც შეიძლება დაძაბოს ძალიან ურთიერთობები და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება კონფლიქტური აფერი მიეცეს ამას. აქედან გამომდინარე, ეს ის პერიოდია, როდესაც აქ უნდა იყოთ ფრთხილად, განსაკუთრებით სამსახურო სფეროში, ასევე ოჯახის წევრებთან, რათა სიტუაცია არ დაიძაბოს. მაგრამ უკვე, მოდით ვთქვათ ასე, მეორე ნახევრიდან კვირისა კი ბატონო, სასკეთო ტენდენციები მოსაოდნელი იქნება. მათ შორის იყავით ფრთხილად კვირის პირველ ნახევარში, სადღაც 12 რიცხვამდე მაინც სამსახურებრივ სფეროში, იმიტომ რომ კოლეგებთან, ხელმძღვანელ პირებთან ურთიერთობა შეიძლება საკმაოდ დაიძაბოს და მეტად აკონტროლეთ თქვენი მოქმედებები, აზრები, სიტყვები და ასე შემდგომ. აი ვიმეორებ, სადღაც 12 რიცხვიდან უკვე თქვენ იგრძნობთ, რომ რაღაც სასიკეთო ცვლილებები, უკვე პოზიტიური ენერგია წამოვიდა თქვენ ცხოვრებაში, პოზიტიური შესაძლებლობები, უკვე შანსები, მათ შორის გინდათ ბიზნეს საქმიანობის კუთხით, კარიერული კუთხით უფრო მეტი იქნება ამ პერიოდში. შინაგანად გრძნობთ, რომ ცოტა უფრო მეტად შვიდდებით, იმიტომ რომ ენერგოტონუსი იწყებს თანდათან და იმუნიტეტის ზრდას და ამ მხრივაც კარგია ეს პერიოდი და სასიკეთო. და ამიტომ ეცადოთ, რომ აი კვირის პირველი ნახევარი 12 რიცხვამდე მაინც მეტად ფრთხილად და წინდახედულად გამლოთ. რაც შეეხება მშვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშნად დავადებულებს, ეს პერიოდი მთლიანობაში კარგია, ფრიად აქტიური, დინამიური, ამოდით ესე ვთქვათ, ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას ასევე აი კვირის პირველ ნახევარში მაინც ცოტა წყალქვეშა დინებები იჩენენ თავს და შეიძლება ამან შექმნას გარკვეული პრობლემები პარტნიორ ურთიერთობებში. იგულისხმება როგორც სასქესო, ასევე საქმიანი პარტნიორები და ცოტა მეტი ტაქტი, თავდაჭერა, სიფრთხილე, წინდახედულობა, დიპლომატია გმართებთ ურთიერთობისას, რათა აქ რაიმე სახის პარტნიორმა სირთულეებმა ხელი არ შეუშალონ შემდგომ სხვა სახის ცხოვრების პრობლემებს, თუ აქ საქმიან პარტნიორებთან იქნება დაძაბულობა, რასკვლელს ხელშეუშლის ხელშეკრულების დადებას, თქვენს მოლაპარაკებას, ერთიან დაუშვათ კოლექტიურ საქმიანობას და შემდგომ თუ ეს პირად ურთიერთობებში არის, რასკვლელი ესეც ნეგატიურ დახს დაასვავს თქვენ შემდგომ მათ შორის საქმიან შესაძლებლობებს. ამიტომ ზამშვენდ რომ შევინარჩუნოთ ასე ვთქვათ, პარტნიორული, ასე ვთქვათ, პრიორიტეტები, პარიტეტი, აქ უფრო მეტად შევძლოთ, ასე ვთქვათ, სტაბილურობის შექმნა, იმიტომ რომ ამაზე ბევრად იქნება დამკვიდრებული თქვენი სხვა სახის წარმატებები, მაგრამ საქმიანი კუთხით კი შესაძლებლობები პოზიტიური იქნება ამ კვირის განმავლობაში, შეიძლება მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების წინაშე დადგეს ზოგიერთ თქვენთაგან, ეს პერიოდი კარგია უცხოელებთან აქტიური კონტაქტებისათვის, მათ შორის თუნდაც ონლაინ რეჟიმის გამოყენებით და რასკვლელა მატლობს თქვენი ენერგეტიკა. ამიტომ ხდებით უფრო კონტაქტურები, კომუნიკაბილურები, გონებამახვილები და ამიტომ შესაძლებლობები საქმიანი კუთხით არის, უბრალოდ მაინც ჯობია რომ ყოველდღიური საქმეები ჩვენ მეორე ნახევრისთვის გადავიტანოთ, ხოლო პირველ ნახევარში მიაქცევთ ყურადღება და წესრიგოთ მეტად პარტნიორული ურთიერთობები. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნად დაუდევლებს, საკმაოდ რთული პერიოდია, განსაკუთრებით 11-12 ივნისამდე ეს პერიოდი ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ აქ ენერგოტონუსის დაბალია, შინაგანი შეიძლება მოусვენ, რომ შინაგანი წუხელი მეტად იჩენდეს თავს, ზოგიერთ შემთხვევაში მელანქოლიური შინაგანი მდგომარეობა, ძველი დაპირებები, მაგალითად ძველი ხელშეკრულებები აქ შეიძლება ამათ არ იმუშაონ. ან შეიძლება რაღაც შეფერხებების წინაშე დადგენის ნიერ, რაც ძალიან ცუდ ნეგატიურზე გავლენას მოახდენს თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს განწყობაზე. ამასთან ერთად თქვენ ცნობთ, რომ ვთქვათ ასე ადვილად შინაგანი ემოციური გაღიზიანების ტენდენცია მოწმობს, ამიტომ ნუ გადაითვირთებით აქ სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ ასევე და ეს ის პერიოდი, რომლის შეობისას უნდა იყოს წინდახედული, იმიტომ რომ ძველმა კავშირებმა და სხვა შორის აი ძველმა არაფრის მომცემმა კონტაქტებმა თქვენის აზრით, მოდით ვთქვათ ასე, აქ შეიძლება მოგცეთ საკმაოდ კარგი ბიძგი, მნიშვნელოვანი სერიოზული ცვლილებებისთვის თქვენს მედიკბალში. ამიტომ უცებ შეიძლება
აქ ძველი გამოჩენილი პარტნიორი ან ძველი ეს კონტაქტი, რომელიც აბსოლუტურად არაფრით არ მიგაჩნდათ, აი გახდება სწორად ყველაზე დიდი შემდგომ მომავლისთვის მნიშვნელოვანი ბიძგის მომტანი. და ამ მხრივ მივაქციოთ აი ამ ძველ ასე ვთქვათ კონტაქტებსაც ამ კუთხით. ყოველ შემთხვევაში კვირის მეორე ნახევარი უფრო პერსპექტიული იქნება თქვენთვის. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, დინამიური პერიოდი უდაოდ მერწყულთათვის, მოიმართოს თქვენში დაინტერესება საზღვარგარეთ საქმიანობისათვის, რომანტიკული თავგადასავლებისა და გართობისადმი, კი ბატონო მერგო ტონუსი თქვენ იწყებს აქ მომატებას, შესაძლებლობა საინტერესო ახალი იდეებისა, რეალიზაციისა, გენერირებისა და გარკვეულწილად კონტაქტების დამყარებისა ასევე იქნება. ეს ის პერიოდი, რომელშიც უფრო მეტად მოგეცემათ საშუალება ურთიერთგაგების პოვნის როგორც სახლში, ასევე სამსახურში, ამიტომ შესაძლებლობა პოზიტიური არის, მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ მაინც პირველი ნახევარი ცოტა უფრო მეტ სირთულეებთან იქნება დაკავშირებული, ცოტა მეტ ილუზიებთან თქვენი მხრიდან და სულ სწრაფობასთან, რაც ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას სამთესობების მიმართ, აი მეორე ნახევარი ამ მხრივ გაცილებით უკეთესია. ამიტომ უჯობესია, რომ მაინც სადღაც 11 რიცხვის შემდგომ პერიოდისთვის დავგეგმოთ თუ არის შესაძლებლობა, რომ ვარიერება მოვახდინოთ თქვენი იდეების რეალიზაციის, აი მეორე ნახევარი ამ მხრივ უფრო მეტად სასიკეთო იქნება და უფრო მეტად წარმატებული. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით ვთქვათ ასე მთლიანობაში საკმაოდ კარგი პერიოდია საოჯახო საქმეებისათვის, მაგალითად აგარაკზე მუშაობისათვის, სარემონტო სამუშაოებისათვის, მშენებლობისათვის, ინდივიდუალური გეგმების რეალიზაციისათვის. აქ აუშვეთ, რომ ურთიერთობები ახლობლებთან იქ საკმაოდ შვიდ ვითარებაში წარიმართება, მაგრამ მოდით ზოგჯერ შემთხვევაში კვირის პირველ ნახევარში ცოტა მეტი თავდაჭერა სიფრთხილეა საჭირო თქვენი მხრიდან. აქ ახლა სიფრთხილე რის მიმართ. გაითვალისწინეთ, რომ ყველაფერი უნდა გადაამოწყოთ, იმიტომ რომ ტყუილების ტენდენცია რადგან მოიმატებს, ამიტომ ესე ადვილად ნოენდობით სხვა ადამიანებს, ესე ადვილად ნოენდობით დაპირებებს, ყველაფერი გადაამოწმეთ და ისეთ რაღაცას იტყვით, ესეთ რამეს დაპირდებით ადამიანებს, რისი შესრულების უნარი მე არ გექნებათ. ეს რას უყურია გამოიწვევს საფასკო რეაქციებს და არასასვლელ კონფლიქტებს, ამიტომ ვიყოთ ყურადღებით, მოდით გავცეთ ისეთი დაპირებები, რომელიც რეალობასთან ახლო იქნება. და მაშინ უკვე თქვენი მოქმედება იქნება სწორი, მაგრამ მაინც გახსოვდეთ, რომ ენერგო ტონუსი თქვენი მაინც შედარებით დაბალია, ემოციური გაღიზიანება მაინც მაღალია, იმუნიტეტით შედარებით დაბალია. ამიტომ აქ უნდა ვანებოთ თავის ზედმეტად დიდ შრომას, ზედმეტად დიდი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აღებისა, ზედმეტად სარისკო მოქმედებებს, ყოველივე ამას უკუჩვენება იქნება. თუ უფრო მშვიდ სკოლისურ რიტმზე გადახვალ და ესე მშვიდად იმუშავებთ ზედმეტი ავრალის გარეშე რო იტყვიან, მაშინ ეს პერიოდი იქნება უფრო მეტად სასიკეთო. თუ არა და გადატვირთვარს ყველა მეტ შეცდომებს დაგაშვებინებ და ამ ხრევას ვიღოთ ცოტა მეტად ყურადღებით. ეხლა მოდით აღნიშნოთ ჩვენ ვისაუბრეთ 12-ვე ზოდიაქოს ნიშანზე და ზოგად ტენდენციებზე და ეხლა მოდით გავარკვიოთ როგორ იქნება უკვე ცალკეული ზოდიაქოს ნიშნებისთვის და საერთოდ დღეები, მოდით ვთქვათ ასე ცალკეული დღეები, მაგალითად ხვალინდელი დღე თუნდაც მნიშვნელოვანია ყველასთვის და რა გველის ჩვენ ხვალ 8 ივნისი ორშაბათი დღე პირველ რიგში. აქ ჩვენ გვაქვს საყურადღებო მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი. ღამის 22 საათიდან 7 წუთიდან ღამის პირველ საათამდე გასტანსიგი და რა ხდება ამ დროს, რასაკვირველია თქვენ უკვე იცით რა ხდება ეს დროს. პირველ რიგში დუნდება ყურადღება ადამიანებს. შეიძლება გახდეს მიზეზი არასასურველი ტრაუმებისა და ავარიებისა, სიტყვის განსაკუთრებულ ყურადღებას ცხოველებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან ამ ტენდენციის მიმართ. ამის გარდა, ესე იგი მოდით ავუშვოთ ხვალ, არავითარ შემთხვევაში არ გადავიტვირთოთ. მაქსიმალურად შემოიფარგლეთ მხოლოდ გადაუდებელი საქმეების შესრულებით. ეცადეთ მაქსიმალურად შეინარჩუნოთ სულიერი სიმშვიდე. მეტი დრო დაუთმეთ სახლის კეთილმოწყობას, ახლობლებთან ურთიერთობას, ფინანსური გასავალი შემოსავლის დაგეგმარებას, შემდგომი, მოდით ასე ვთქვათ, თანამდებობრივ მოქმედებებს, კარგია მაგალითად ხვალ ყვავილების მორწვა, ყიდვა, გადარგვა, აი ესეთ პროცედურების ჩატარება კი ბატონო ძალიან კარგია, სამშენებლო სარემონტო საქმეების წარმოება ხვალ, იატაკის და ვაფშე ფილების დაგება კი ბატონო, სარესტავრაციო საქმიანობა, მავნეჩვენებისგან განთავისუფლება, სხვათა შორის აი თამბაქოს წოველთათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია, მაგრამ მაინც მოდით ავუშვეთ, რომ რადგან დღეს და ასევე ხვალ მთვარე იმყოფება თხის ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც მართავს და განაგებს ძვლოვან სისტემას, ხერხემალს, სახსრებს, მუხლებს, ესე იგი ამ ზონებს მიაქცეთ მაინც ყურადღება. არავითარი სიმძიმეების აწევა, როგორც დღეს, ასევე ხვალ. ესე იგი მაქსიმალურად თბილად და ვთქვათ ისეთ მდგომარეობაში გქონდეთ თუ რაიმე პრობლემები
აქვს დაუშვათ რადიკულითან თუნდაც დაკავშირებული ეს უკვე ამთებითი პროცესია და ესეთ მკვეთრ მოძრაობებს მოვარდოთ დღეს და ხვალ ვიმეორებ იმიტომ რომ აქ ეს ზონები დასუსტებულია და გავფრთხილდეთ მათ ამასთან ერთად მოდით დავუშვათ რომ ხვალ უპირესკოლის კარგია ქვებიდან ესეთი მინერალების გამოყენება როგორც არის ონიქსი, ქრიზოპრაზი, აკატი, მალაკიტი და ოპალი და შეიძლება ფერებს მაგალითად ყავისფერი, კრემისფერი, ნარინჯისფერი, მწვანე, ლურჯი ფერები, ტონები ტანსაცმელში მეტად გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და ასევე ხვალინდელი სიზმრები გვამსდობენ შემდგომი შემოსავლების შესახებ თქვენს ცხოვრებაში. აქვე მოდით დავუშვათ ისიც, რომ ჯანმრთელობის კუთხით ხვალ სუსტება ძვლოვანი სისტემა გვამშვათ ხერხემალი, სახსრები, მუხლები, კბილების ზონა მოდით დავუშვათ ესეც სუსტი ზონა. ამიტომ ვიღოთ ამ ხრით ცოტა ყურადღებით. პოზიტიურია სამაგეროთ ხვალინდელი დღე კუროს, კერჩხების, თხის გაზ და თევზების ზოდიაქოს ნეშტე დავადებულთათვის უფრო დაძაბულია იგი ლომთათვის, სასწორთათვის და მშვილდოსანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღისკვა ნეგატიური გამოვლინებების მიმართ. რაც შეეხება სამშაბათ დღეს, სამშაბათი უპირესკოლისა გეომაგნიტურია. მოდით ეს ვთქვათ, ეს უკვე 9 რიცხვია. გეომაგნიტური ნიშნავს იმას, რომ ნეგატიური კოსმოსური ენერგიები მეტ პრობლემებს უქმნიან ადამიანთა გულსიძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და შეიძლება გახდეს მიზეზი აქ თავის ტკივილებისა, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლინებების, ამიტომ მეტად გამოიყენა 9-ში თუ არტერიულმა წნევამ მიჩინა თავი, წამლების პროფილაქტიკა და რასკვლელის შეძლების და გვარად მეტად დაისვენეთ. ეს სამშაბათ დღეს რაც შეეხება და ასევე იყავით ყურადღებით სამშაბათს მოვლენათა განვითარება შეიძლება სიურპრიზებით იყოს ახსოვსე. მაღალი აქ ტრავმულ ავარიული ტენდენციების წარმოქმნის ალბათობა ხაზს უსვამს წარმოქმნის ალბათობა და არა უცლებო როგორც ზოგიერთ ესმის. აგრეთვე ინტრიგებისა და ჭორების შესაძლებლობა საკმაოდ მაღალია სამშაბათს ზედმეტ ლაპარაკში ენერგიას ნუ დახარჯავთ. კარგი აქვს მაგალითად წყლის პროცედურების ჩატარებას, დავუშვათ იგივე თუნდაც რელაქსაცია, არომათერაპია, სამშაბათს განსაკუთრებული ეფექტი ექნება ყოველივე ამას და მოვერიდოთ ასევე სამშაბათს უკვე მცენარეების დარგვა, გადარგვას და მათ მორწყვას ოღონდ ხეების გარდა. დავუშვათ რომ ასევე 9-ში და 10-ში მეგობრულ წრეში საიდუმლო არ შეინახება. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იგი გამოყენებული იქნას შემდგომ თქვენ საწინააღმდეგოთაც კი. რაც შეეხება მინერალებს და ქვებს, ძალიან კარგია ურთიერთობა ისეთ ქვებთან და მინერალებთან, როგორც არის თქვენთვის საფირონი, აკვამარინი, ცირკონი, იგივე დავუშვათ ფირუზი, ციტრინი, აი ეს ქვები ძალიან კარგი იქნება, მოიზრდა სასკეთო კოსმოსურ ენერგიებს თქვენდამი. რაც შეეხება ფერებს, ნეონის ფერები, ასევე ვერცხლის ფერი, ცისფერი, წითელი, ვარდისფერი, ლურჯი ფერები, ტონები გნება თუბლივად კომბინაციაში, გნება ცალ-ცალკე თქვენს ტანსაცმელში ეს ფერები გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და სიზმრები სამშაბათსა გვამსდობენ შემდგომი ასევე შემოსავლების შესახებაც. დავუშვათ რომ ჯანმრთელობის კუთხით შეიძლება ესე ვთქვათ, რომ სუსტდება ნაწლავთა სისტემა, გარკვეულწილად ნერვული სისტემა, ასევე მხედველობა, ფეხის კუნთების ზონა. ოპერაციების ჩატარება რასკვლელი ამ ორგანოებთან მიმართებაში სამშაბათს განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი და პოზიტიურია სამშაბათი ვერძის, ტყუპების და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის, შედარებით დაძაბულია იგი ქალწულთათვის და მორიელთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებთ საკუთარი ჯანმრთელობის და დღისკვა ნეგატიური გამოვლინებების მიმართ. დანარჩენი ზოდიაქოს ნიშანთათვის დღე საშუალოა. ეხლა შეეხება უკვე 10 რიცხვს, 10 ივნისი, ეს არის 4-შაბათი დღე, აქ ჩვენ ისევ გვაქვს საქმე მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდიდან. 18 საათიდან 36 წუთიდან ღამის პირველ საათამდე გასტანს იგი. ამ დროს ისევ განსაკუთრებული ყურადღება ესაჭიროება მძღოლებს და ქვეითად მოსიარულებს, რადგან ზედმეტად დუნდება ყურადღება ადამიანებს. შეიძლება გახდეს მიზეზი არასასურველი დავუშვათ ტრამვებისა და ავარიებისა საკითხავს განსაკუთრებულ ყურადღებას მათგან, რათა არასასურველი პრობლემების წინაშე არ დავდგეთ. და ასევე 10-ში 4 შაბათს ახალ საქმეებს ნუ დაიწყებთ. აქ გამახვილდება კონტაქტი სულიერ მასწავლებელთან. შესაძლებელი იქნება ასევე საქმეების რეორგანიზაციაზე ან დავუშვათ სხვა თემებზე საუბარი, თუმცა მოდით ესე ვთქვათ, რომ მე მაინც არ გირჩევთ ამ თემებზე საუბარს. ეს ტენდენცია შეიქმნება, უბრალოდ ამაზეა საუბარი, რომ შეიძლება სამყარო მოიტანოს ეს ტენდენცია, მაგრამ თუ გაქვთ საშუალება რომ თემაზე არ ისაუბროთ, აქ შეიქმნება უკეთესი. ასევე მოდით დავუშვათ სამაგეროდ კარგია 10 რიცხვი გულსიზარღვანი სისტემის სამკურნალოდ. ამავდროულად ნეგატიურია ეს დღე მცენარების დარგვა გადარგვისათვის, ოღონდ ისევ ხეების გარდა და აქ ავნიშნოთ, რომ მინერალებიდან ჩვენ შეიძლება გამოიყენოთ ისეთი მინერალები, როგორც არის დავუშვათ იგივე ისევ საფირონი, აკვამარინი, ცირკონი, ძალიან კარგია თოფაზი.
ციტრინი, აი ეს ქვები ისევ და ისევ მეტად აქტუალური იქნება და მეტად მოიზდავთ თქვენ და მისასკეთო კოსმურ ენერგიებს, ხოლო ფერებიდან ისევ გამოიყენოთ ესეთ ფერები, როგორც არის იგივე ნეონისფერები, ისევ წითელი, ვარდისფერი, ყვითელი, ცისფერი, ვერცხლისფერი ფერები ტონები ესენი აძლიერებენ ისევ ათში თქვენს მიზიდულობას და შარმს. ხოლო სიზმრები ახდებიან საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის შემდგომ. ჯანმრთელობის კუთხით ათში სუსტდება ნერვული სისტემა, ასევე მხედველობა, ფეხის კუნთების ზონა. ცხადი ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში არ იქნება აუცილებელი და სასურველი, მაგრამ აი 9-ში და 10-ში მინდა მივაქციოთ თქვენი ყურადღება კიდევ რას. ზედმეტად არ გადატვირთოთ მხედველობა, იმიტომ რომ თვალების სუსტება, თვალების ზონა და ზედმეტი მუშაობა კომპიუტერთან, ზედმეტი მუშაობა იგივე თავშეთ ყურებათ უნდას ტელევიზორისა გადამეტებული სახით, ძაბავს თვალებს და თვალები ძაბავენ უკვე დაღლილ მდგომარეობაში ნერვულ სისტემას გონებას. რაც უკვე შეიძლება წნევის და სხვა სახის ნეგატიური პრობლემებით აისახოს თქვენს ორგანიზმში. ამიტომ ვიყოთ ამ ხრივ ცოტა მეტად ყურადღებით და პოზიტიურია 10 რიცხვი ლომის, სასტორის და მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანთათვის, დაძაბულია იგი კუროს, კერჩხების, თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება ესაჭიროება საკუთარი ჯანმრთელობის და დღის სხვა ნეგატიური გამოვლენებების მიმართ. დანარჩენი ზოდიაქოს ნიშანთათვის დღე ნეიტრალურია. რაც შეეხება 11 ივნისს, ეს არის უკვე ხუთშაბათი დღე, აქ ისევ ითხოვს ყურადღებას მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი, ღამის პირველი საათიდან დღის 13 საათამდე და 33 წუთამდე. ეხლა ეს სხვაჩვენს მინდა აქ ერთი პატარა ნიუანსი შემოვიტანოს, ესე იგი აქ უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემულები ხშირად მეკითხებიან, რომ აი ეს დრო, როცა ჩვენ ვაცხადებთ, ეს როგორ უნდა გადავიყვანოთ თუ რას ეხება. არაფერი, ჩემო კარგებო, ეს დრო ეხება, ახლა მაგალითად ჩვენ აღვნიშნეთ, ხო, 11-ში, აი ამ პერიოდს, ხო, ღამის პირველი საათიდან 13 საათამდე 33 წუთამდე როგორც საქართველოში, ასევე დავუშვებთ თუნდაც შეერთებულ შტატებში ან იტალიაში, როცა თქვენთან დადგება თქვენი დროით აი ეს პერიოდი, აი მაშინ მიაქციეთ ამ ყურადღება ამ პერიოდს. რატო? იმიტომ რომ ამ დროს ისევ დუნდება აქ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდია, ზედმეტად დუნდება ყურადღება ადამიანებს, შეიძლება ისევ გახდეს ამ პერიოდში მიზეზი, გინდათ იტალიაში, გინდათ შეერთებულ შტატებში, გინდათ საქართველოში, ტრამვებისა და ავარიების, ასე თქოს აუცილებლად ყურადღებას სხოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან, იმიტომ რომ მე მაგ ხშირად ესეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად მძღოლებმა ეს იციან, ჩვენს გამოცდილმა მძღოლებაც იციან, კარგად, მაგრამ ნუ გამოცდილები უფრო მეტად გამოცდილებას დაყრდნობით ხილად არიან. ასე დროს როგორც კი გზნობენ ისინი, რომ აი რაღაც გონება უდუნდებათ ან რაღაცა სხვაზე იწყებენ ფიქრს, მომენტალურად ისინი ან მანქანას აჩერებენ, ან დავუშვათ წყალს დალევენ, შეიწყავენ, რომ რაღაც პერიოდი მას გაიაროს და ცოტა გამოცოცდნენ. აი ბევრმა სხვამ მithumetes ახალ დაწყებმა არ იცის და ხშირად ვერ გზნობენ, აი რატომ მოხდა, რომ იმ მომენტში დავუშვათ ან ჩაძინების მომენტი, ან შეიძლება ჩაფიქრების მომენტია, ან მოდუნების მომენტია და უცებ ვერ ეგზნეს, რომ აი დავუშვათ ზოლიდან გადავიდნენ ოდნავ და ეს უკვე გახდა ავარიის ერთ-ერთი მიზეზი. ასეთვე ადამიანებს მოძდეთ, მაგალითად აი ხშირად ადამიანს ეს მომენტში ისე ჩაფიქრდება, ან ისე რომ თქვენ ცოტა ხნით გაითიშება მისი გონება, რომ უცებ შეიძლება ვერ დაინახოს, რომ აი წინ იყო თხრილი მიწის და ჩავარდება იმაში და რაღაც შეიძლება ტრაუმული ტენდენცია შეიქმნას, ვერ დაინახა ელემენტარულად ის. აი ასეთ პერიოდში, ეს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი გვაქვს, აი ეს ტენდენციები მეტად იჩენენ თავს და ამიტომ ეს ამ დროს მიაქციეთ ყოველთვის ყურადღება და იყავით ორმაგად თხილი და ყურადღებიანი ამ პერიოდებში. 11-ზე ვსაუბრობთ, ეს არის 11 ივნისი და თავს თუ მოიტყურებთ 11-ში უნდა იყოს ძალიან რეალისტურები, დააკეთოთ ფაქტებს და არა ფანტაზიებს და არა რაღაც დაპირებებს. სიფრთხილე გმართებთ ხელწყალთან მიმართებაში და საერთოდ წყლის სტიქიასთან მიმართებაში სიფრთხილე ასევე საჭირო. უცხო ადამიანებთან ურთიერთობისას მეტი სიფრთხილე გმართებთ, მეტი დრო დაუთმეთ აქ ოჯახს, შვილებს და ჩვენს გარეგნობის მოსაწესრიგებლად ძალიან კარგი ეს დღე 11 რიცხვი. ცნობიერების გაფართოებას უწყობს იგი ხელშემოქმედებით მუშაობასაც, კარგია იგი საზოგადოებრივი და რეფორმატორული საქმიანობისათვის, აქ თანაგზნობის გამოვლენისათვის, ასევე მეტად სასკეთოა ეს პერიოდი, რაც შეეხება მინერალებს, მოდით გამოვიყენოთ აქ საფირონი, ასევე აკვამარინი, ცირკონი, ძოწი და მარგალიტი. ეს ქვები მათ ტარების შემთხვევაში ამეთვისტოსთან ერთად მეტად მოიზდავენ სასკეთო კოსმურ ენერგიებს თქვენდამი. ფერებიდან ისევ ნეონისფერები, ცისფერი, ლურჯი, იისფერი, ვერცხლისფერი, ყვითელი ფერები ტონები გააძლიერებენ თქვენს შარმს. და აქვე აღნიშნოთ, რომ აქ სიზმრებს უნდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ მათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოაქვთ თქვენდამი. ჯანმრთელობის კუთხით ნერვული და ლიმფური სისტემები, მხედველობა, ტერფების ზონა ისევ სუსტდება და ითხოვს ეს ყურადღებას და დღის მეორე ნახევარში განსაკუთრებული სიფრთხილე ალკოჰოლურ სასმელებთან, ნარკოტიკულ ნაერთებთან, ფსიქოტროპულ პრეპარატებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მათი გამოყენება ამ პერიოდში ფრიად არაადეკვატურ შედეგს მოგცემს. ხო, ჩვენ ისე მე
როცა მაქვს ურთიერთობა ფსიქიატრებთან, აქ მესმის მათგან ესეთი რამ, ეს ვიწრო წრეში ასაკვირველია, რომ არის რაღაც დღეები, როდესაც აი ჩვენი ფსიქოტროპული პრეპარატები არამც თუ სათანადო რეაქციას აძლევენო პაციენტს, არამედ უკვე რეაქციას იწვევენ და ვერ ვიგებთ რა შეასაქმე. სხვათა მე მიწევს ხშირად აი ამის ახსნა, რომ არის თვის განმავლობაში 2-2.5 დღე და სწორედ აი ესეთი დღეებია ეს, რომელსაც ჩვენ ახლა ვიმუშავებთ იგივე 11-ის მეორე ნახევარი დღის, ასევე 12 რიცხვი და ასევე 13 ივნისი. აი ეს დღეები, როდესაც ფსიქოტროპული პრეპარატები პირიქით უკვე რეაქციას აძლევენ. და არანაირი ეფექტი არ აქვს, პირიქით შეიძლება ამ შემთხვევაში ადამიანის მოქმედება ფრიად არაადეკვატური იყოს, ზედმეტად გაღიზიანებოდა ემოციური და შემდგომ და აი ფსიქიატრებსაც კი უჭერს ზოგჯერ ამის გარკვევა. აქ უკვე ასტროლოგია საჭირო, იმიტომ რომ ის გვამცნობს, რომ თევზების ზოდიაქოს როცა გადის თვარე, აი იმ დროს არანაირი ფსიქოტროპული პრეპარატები, არანაირი აქ ალკოჰოლის სასმელები, არანაირი ნარკოტიკები, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი გამოიწვევს აბსოლუტურად არაადეკვატურ და ძალიან ცუდ რეაქციებს და ასე ვთქვათ შედეგებს და ვიყოთ ამ ხრივ მეტად ყურადღებით. ეხლა რაც შეეხება 12 ივნის პარასკევი დღეა, აქ უნდა იყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ დღე ისევ ტრავმულ ავარიული და ცოტა კონფლიქტურია, მოერიდეთ ნასვამ ადამიანებთან ურთიერთობებს და აქვე აღნიშნოთ, რომ მახვილდება სულიერი კავშირი საყვარელ ადამიანებთან. საგვიბრაციაში ნუ შეიტანთ, ასე ვთქვათ, ზედმეტად ეკონიან ხორცს, რო იტყვიან თევზეულს, რძის ნაწარმს, ეს ნეგატიურად იმოქმედებს ხოჭოის ორგანიზმზე ამ დღეს და აქვე ისწრებს, რომ შეიძლება ალერგიულმა შეშუპება მიჩინოს თავი ზოგიერთი ადამიანის ორგანიზმში. აქ მოვერდოთ ახალი საქმის დაწყებას და მინერალებიდან გამოიყენოთ მარგალიტი, ალექსანდრიტი, ამეთვისტო, გიშერი, რომელსაც ქვანაირად შავი გაგატი ეწოდება და მარჯანი. ფერებიდან გამოიყენოთ მწვანე, იისფერი, ყვითელი, ასევე ფირუზისფერი, ვერცხლისფერი ფერები და ტონები. სიზმრები 12 რიცხვს შემდგომ არ ახდებიან. და ჯანმრთელობის კუთხით კარგია აქ უბრალოდ სუსტება ლიმფური და ნერვული სისტემები, ტერფები და კანის არე. ესე იგი ოპერაციების ჩატარება მეთამორტებაში ისევ აქ არ იქნება სასურველი. დადებითია, ესე იგი პარასკევი, თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის დაძაბულია ლომთათვის და სასწორთათვის დარჩენებისთვის ეს დღე ნეიტრალურია. სხვათა მე მგონი 11 რიცხვი გამორჩა. აღნიშნავთ, რომ 11-ში კარგია ეს დღე ქალწულთათვის და მორიელთათვის და არ ვარგა ვერძისთვის და ტყუპებისთვის. და აქვე აუშვათ, რომ ესე იგი ვისაც აქ სურვილი დაუშვათ იგივე თმების შეჭრასთან დაკავშირებით, აი მათთვის მინდა აუშვა, რომ აი 12 რიცხვი საკმაოდ კარგია პარასკევი თმების შეჭრის თვალსაზრისით და ამ ხრივ ასკვირია კარგი იქნება თუ აი ამ პერიოდებისთვის დავამთხევთ, ესე იგი 12 რიცხვი ამ შემთხვევაში თმების შეჭრის კუთხით კარგია და არ არის ცუდი 13-იც. თუ 12-ში ვერ მოასწრებთ, მაშინ 13-ში. და თუ 11-ში გინდათ მაინდა-მაინც მაშინ დღის მეორე ნახევარში, სადღაც აი დღის 2-3 საათის შემდგომ, რო საღამოსკენ. და აქვე მოდით ავუშვათ 13 რიცხვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა, 13 არის შაბათი, აქ ჩვენ გვაქვს პირველ რიგში მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი 16 საათიდან 46 წუთიდან 24 საათამდე. ამ პერიოდში, ესე იგი, ნეგატიური მთვარის ენერგია ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა, სიტყვის განსაკუთრებულ ყურადღებას ისო მძღოლებისა და ქვეით ატმოსფერულებისგან და თან დღე გეომაგნიტური. ამიტომ მეცადოთ მეტად, ასე ვთქვათ, არტერიულ წნევას მევცეთ ყურადღება, შეიძლება და გვარად გამეკონოთ წამლის პროფილაქტიკა და მეტად დავისვენოთ. დავუშვათ, რომ აქ 13-ში შეიძლება თავისუფალი გრაფიკით იცხოვროთ მეტად. მოთმინოდით დაელოდეთ პოზიტიურ ცვლილებებს, მოიშორეთ ძველი უსარგებლო ნივთები. კარგია ეს პერიოდი, მოდით ვთქვათ ასე, შემოქმედებითი მუშაობისათვის, ასევე კარგია იგი მოგზაურობისათვის, ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაციებისადმი მიმართვისათვის, მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, სამუშაოების შესატარებლად, იურისტებთან კონსულტაცია არ იქნება ცუდი, თუნდაც ონლაინ რეჟიმის გამოყენებით, სცენარგეების დარგვა, გადარგვისა და მათი მორწყვისათვის, კარგი პერიოდია, სხვათა ხელს სკობს იგი ნადირობას და თევზაობას, ამ ხრივად შეიძლება ავუშვათ. მინერალებიდან ავუშვათ შაბათს მარგალიტი, ალექსანდრიტი, ისევ გიშერი, მარჯანი, ამეთვისტო. ფერებიდან ისევ მწვანე, ყვითელი, იისფერი, ფირუზისფერი, ვერცხლისფერი იქნება კვლავ აქტუალური. და აქ ავუშვათ ასევე ისე, რომ 13 რიცხვის სიზმრები შემდგომ ახდებიან. და ავუშვათ, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტება ამ პერიოდში, რაც ქვია ნერვული სისტემა, ლიმფური სისტემა, ტერფების ზონა. ზედმეტად, აქ სხვათა არ იქნება კარგი ახალი ფეხსაცმლის ჩაცვა 12-ში და 13-ში, იმიტომ რომ ტერფების ზონა შესუსტებულია და შეიძლება მოგიჭიროთ. ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით. პოზიტიურია 13 რიცხვი კუროს და კეჩქების ზოდიაქოს ნიშანთათვის, დაძაბულია მშვილდოსანთათვის და მერყ
წყულთათვის. Რაც ვისაც განზრახული დაუშვათ გარკვეული წილად კაპიტალ დაბალდება, ფინანსების დაუშვათ რაღაც საქმეში ჩადება, მათთვისაც 12 რიცხვის შეშვის პარასკევი ნამდვილად არ იქნება ცუდი. და რაც შეეხება 14 რიცხვს, ეს არის კვირა, დღე ივნისისა, აქ ჩვენ ისევ გეომაგნიტური გვაქვს დღე, ამიტომ მეტი ყურადღება მიაქცეთ საკუთარ ჯანმრთელობას, პირველში თუ აქ თავის ტკივილებმა, უგონებობამ, სხვა სახის პრობლემებმა ეჩინოს თავი, აუცილებლად გამოიყენეთ წამლების პროფილაქტიკა და შეზღუდვის და გვარად მეტად დაისვენეთ. და რასკულია 14 შემდეგ კვირა დღე, აქ ითხოვს რას? კონტროლს სულსწრაფობისადმი, ნუ იჩქარებთ, მით უმეტეს დასკვნების გამოტანისას. იგზალება გინება ბილსიტყვაობა, წყევლა, ეს ყველივე შემდგომ ძალიან ცუდად შემოგეტრიალდებათ. ახლა უნდა გავიწყდებათ, რომ ფარველი ანგელოზის ელენა ხა მორიელი ზოდიაქოს ნიშანია, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა სახის ასეთ ნეგატიურ გამოვლენებებს, შამმაგიურ ზეგავლენას იგი უპირისპირდება და ძალიან ცუდად უბრუნებს შემდგომ ადამიანებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ცოტა ვიყოთ ყურადღებით, მოვერდოთ ასევე სარისკო მოქმედებებს, სულსწრაფობის, აგრესიის გამოვლენას, ზედმეტ კამათს, ნუაყვებით ავანტიურულ მოქმედებებს და პროვოკაციებს, რომელთა ალბათობა აქ მაღალია. Paimატებს ასევე სექსუალურ ენერგიამ, კარგია ეს პერიოდი ვალების დასაბრუნებლად, აკონტროლეთ ამავდროულად თქვენი სიტყვები და ემოციები. და ცოტა ფრთხილად ვიყოთ ელექტროგაყვანილობებთან, ხალხმრავალ ადგილებთან, იმიტომ რომ თვალის აღების ტენდენცია საკმაოდ მაღალია. და აუნიშნოთ, რომ ფერებიდან აქ აღვნიშნოთ წითელი, ყვითელი, ნარინჯისფერი, ცისფერი, ლურჯი ფერები ტონები თქვენს დასასმოში გააზრებენ თქვენს მეზობლობას და შარმს, ხოლო მინერალებიდან ლალი, იაგუნდი, წითელი იასპი, ძოწი და სარდოლი კი თუ მეტად იქნება გამოყენებული, მეც მეტად მოიზიდავს თქვენ და მე სასიკეთო კოსმურ ენერგიებს. და აუშვით ასევე ისიც, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტება აქ თავის ზონა, სიძარღვები, გზნობა და ორგანოები. პოზიტიურია შემდეგ კვირა დღე ვერძის, ტყუპების და ლომის ზოდიაქოს ნიშანთათვის, დაძაბულია კი ქალთულთათვის, მორიელთათვის და თხისქა ზოდიაქოს ნიშნე დავადებულთათვის. ეხლა ვისაც აქ დაუშვათ იგივე რიტუალებთან ურთიერთობა, პირველ რიგში მოდით დავუშვათ, რომ ფულის დასაცვლელად, დათვლისა და გადათვლისათვის, რომელიც ხელს შეუწყობს შემდგომ ეგრეგორის მოზიდვას, თქვენ და მე ყველაზე კარგი იქნება 12 და 14 ივნისის დღეები. ეხლა რაც შეეხება უკვე თქვათ ანგელოზის საათს, მიაქციოთ მას ყურადღება და სანამ ანგელოზის საათზე ვისაუბრებთ, აქვე მინდა კიდევ ერთხელ ესე იგი შეგახსენოთ, რომ გამოსულია ესე იგი ჟურნალები, შენი ჰოროსკოპის ჟურნალი ბროშურა, სადაც არის ინგრესიები, ანუ პლანეტების ადგილმდებარეობა წლის განმავლობაში სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნებში და რომელ პერიოდში ხდება ის და რაზე გავლენას ახდენს ადამიანზე, აქვე არის მთელი თვის ასტროლოგიური პროგნოზები ცალკეული ნიშნების დამიხედვით. ამის გარდა თქვენს ჟურნალი ჰოროსკოპი, რომელიც წელიწადში ერთხელ გამოდის, აქვე არის საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი და აქვე შიგნით, ოღონდ შიგნით ცალკე ელოდებიან ადამიანები და ცალკე ეძებენ ამ პროგნოზების კალენდრებს და არა შემოკარგება აი ამ ჟურნალშია შიგნით. თქვენი პროგნოზები იგულისხმება ამ შემთხვევაში დიდი ასტროლოგიური კალენდარი საოჯახო სადაც არის პოზიტიური უარყოფითი დღეები აღნიშნული თითოეული ნიშნისთვის. აქვე არის სწორედ პატარა კალენდრების თითოეული ცალკეული ნიშნისთვის. აქ არის მზის და მთვარის დაბნელებების, ასევე ხალხმთვარეობის, სავსემთვარეობის დღეები. და აუნიშნოთ, რომ აქ ჩვენ გვაქვს ასევე სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი. აქედან თქვენ დაინახავთ რომელი დღეები, რომელ თვეს არის უარყოფითი ამა თუ იმ ორგანოსთან ოპერაციასთან დაკავშირებით და ისარგებლეთ და გამოიყენეთ ყოველივე ეს. და აქვე გვაქვს ჩვენ კიდევ ბიზნეს შემოქმედებითი სასკვარულო კალენდარი, სადაც ასევე არის აღნიშნული ამ სფეროებისთვის პოზიტიური და უარყოფითი დღეები. და რაც შეეხება ესე იგი ჟურნალს ჰოროსკოპი პლუს რევიუ გახსოვთ თქვენ ის გამოდიოდა უკვე რამდენი წლის განმავლობაში, მაგრამ შეწყდა პანდემიის დროს, იმიტომ რომ სტამბაც დაეხურა და პრობლემები შეექმნა. ჟურნალი ეს არის ჟურნალი ჰოროსკოპი, ჩვეულებრივად, უბრალოდ წელიწადში ერთხელ გამოდის. და ახლა ჰოროსკოპი პლუს რევიუ ეს არის ჟურნალი, რომელიც გამოდიოდა ყოველთვიურად. და ეს ვაჩვენებს მე მაცნობეს ამ დღეებში, რომ ჩვენ უკვე ალბათ გამოვიშვებთ ამ ჟურნალს, გამოვა ეს ჟურნალი ამ თვის ბოლოს. ამიტომ დაახლოებით სადღაც 25-26 ივნისს თქვენ უკვე იხილავთ, ასე ვთქვათ, ამ ნომერს, ამ ჟურნალის ნომერს, ну ფაქტობრივად თითქმის სამთვიანი შესვენების შემდგომ. და ესეც ამაზეც რასკვლელი ამაზეც გაცნობთ. და კიდევ რასკვლელი წიგნები ჩვენი, აქ ამ შემთხვევაში ეს წიგნები 12 ზოდიაქოს ნიშანს ეხება, ასევე არის ჩვენი სახელწოდების გადაცემის სახელწოდების წიგნი ვარსკვლავები გვამსტობენ, სადაც შეგიძლიათ ასევე თქვენ აღმოჩნდეთ ბევრი საინტერესო ასტროლოგიის ირგვლივ და რასკვლელი ამით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული ეს ინფორმაცია თქვენ გამოგადგება და რასკვლელი შეგიძლიათ ყოველივე ამის თქვენთან სასიკეთოდ გამოყენება. და ასევე აღმოჩნდეთ, რომ ეს ყოველივე შეგიძლიათ რასკვლელი წიგნის
ჯიხურებში შეიძლება ზოგიერთი ავერსის თეაკებში ოღონდ ზოგიერთი ყველგან არა. ესეც აღნიშნოთ და შეგიძლიათ შეეხმიანოთ ასევე შემდეგი ტელეფონის ნომრით თუ გინდათ სახში მოტანით რომ მოხდეს ეს ყველაფერი, ესე იგი 597 15 99 77 ვიმეორებ 597 15 99 77 აქ უკვე სახლში მომსახურებაზეა საუბარი ამ ნომრით და გეკნებათ ეს ყოველივე სახლში თქვენ და იქნებით გაეცნობით ასტროლოგიურ ინფორმაციას, იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეერაღებული. ეხლა რაც შეეხება უკვე ანგელოზის საათს. მოგხსენებათ ეს ის დრო, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ ესე ვთქვათ, მოდით დაუკავშირდეთ თქვენს ფარველ ანგელოზს. ამიტომ რომ გასაგებია ძალიან კარგია ლოცვა და შემდგომ, მაგრამ არის ასევე საათები, შემკარგებო ასტროლოგიური საათები, როდესაც კონტაქტი ფარველ ანგელოზთან ძლიერდება. კი, რასკოლია ლოცვას გაახლოვეთ ფარველ ანგელოზთან უდავოდ, არის ეს ტენდენციები, მაგრამ აი პირველ რიგში არის საათების ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იგივე დავუშვათ კონტაქტი ფარველ ანგელოზთან ამ საათებში ორმაგდება და ამიტომ შესაძლებელი იქნება თქვენ მიმართოთ მას იმ სურვილებით, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. ამ შეიძლება თხოვნით. ოღონდ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ თხოვნა სურვილი უნდა იყოს ადეკვატური იმისა, რასაც თქვენ ითხოვთ, ეს უნდა იყოს ესეთი ადეკვატური იმისა, რასაც იმსახურებთ. ამიტომ მე ხა ამის გარანტიას მე ხოთ შემიძლია ის გარანტია მოგცეთ იმისა, რომ აი იმ პერიოდში თუ თქვენ მიმართოთ ფარველ ანგელოზს დახმარებისთვის, ის ამას გაიგებს. ეს კი, მაგრამ ის ამას შეგისრულებთ თუ არა, ეს უკვე ჩემზე არ არის, უკვე ზედაწალებსია. რამდენად თქვენი მოთხოვნა ადეკვატური იმისა, რომ იგი შესრულდეს, ამის და მიხედვით გადაწყვეტონ ესენი. შეასრულონ ეს თუ არა, მაგრამ თქვენ რომ შეგიძლიათ ამ პერიოდში მათ თხოვოთ და შეხვიდეთ კონტაქტში, ეს კი, რომელიც აი ამ პერიოდში შესაძლოა ჩვენ ჩამოვთვლით, მინდა აღნიშნო, რომ თქვენი რაიმე კეთილი საქმე აშკარად თქვენ იგრძნობთ აი ესეთ კეთილ საქმეს თუ შეასრულებთ აი ამ საათებში, რომელსაც ჩვენ ახლა აღნიშნავთ, თქვენ აშკარად იგრძნობთ ფარველი ანგელოზების დახმარებას. და მოდით აღნიშნოთ, случаев აქ არაერთხელ ქირურგებთან მქონდა ურთიერთობა და აი როცა ჩვენ დავნიშნავდით ხოლმე რაღაც დროს საოპერაციო სახშად ქირურგები გვეუბნებოდნენ და ხშირად მე აი ამ დროსაც ვირჩევდი, როდესაც ანგელოზის დრო იყო და ხშირად მეუბნებოდნენ მე რომ არ ვიცი რა, მაგრამ რაღაც ძალა აშკარად გვეხმარებოდა ოპერაციის დროს. აი ეს რაღაც ძალა არის სწორედ თქვენი ფარველი ანგელოზი. და მოდით აღნიშნოთ რა დროა ეს. მაგალითად ხვალ 17 საათიდან 6 წუთიდან 17 საათამდე 48 წუთამდე გვაქვს ანგელოზის საათი. თუმცა მოდით აღნიშნოთ, რომ დღევანდელი დღე ჩვენ შეგვიძლია პრინციპში, მოდით ესე ვთქვათ, არ დავკარგოთ. დღეს აი ფაქტობრივად უკვე აი ხაც რამდენიმე წუთში 16 საათიდან 52 წუთიდან 17 საათამდე 42 წუთამდე, ნუ თითქმის გავთ კიდე დრო, ესე ჩვენი გადაცემა როგორც კი დასრულდება, შეგიძლიათ 17 საათამდე 42 წუთამდე ასე მიმართოთ ფარველ ანგელოზს და რაიმე კეთილი საქმე გააკეთოთ. ესე იგი ხვალინდღელი დღე აღნიშნე და კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, ხვალ ანგელოზის საათი ჩვენ გვაქვს 17 საათიდან 6 წუთიდან 17 საათამდე 48 წუთამდე, 9-ში სამშაბათს 17 საათიდან 3 წუთიდან 17 საათამდე 46 წუთამდე, 10-ში 4 შაბათს 17 საათიდან 17 საათამდე 53 წუთამდე, ანგელოზის საათი 5 შაბათს, ანუ 11-ში გვაქვს 16 საათიდან 47 წუთიდან და გასტანს იგი 17 საათამდე 39 წუთამდე. 12-ში ანგელოზის საათი იწყებს სამოქმედებას 16 საათზე 50 წუთზე და გასტანს 17 საათამდე 32 წუთამდე. 13-ში შაბათს იწყება იგი 16 საათიდან 45 წუთიდან გასტანს 16 საათამდე 17 საათამდე და 30 წუთამდე და 14-ში შემდეგ კვირა დღეს 16 საათიდან 47 წუთიდან იგი იწყებს სამოქმედებას გასტანს 17 საათამდე და 30 წუთამდე. აი ეს არის ანგელოზის საათის დრო შემდეგი კვირის განმავლობაში. ეხლა მოდით აღნიშნოთ ისიც, რომ ძალიან ხშირი აქ ესე ვთქვათ ურთიერთობა და კავშირები ადამიანებთან, რომელსაც უნდათ პირადი ჰოროსკოპის შედგენა. ესე იგი, მათთვის მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნოთ ჩვენი საკონტაქტო ტელეფონი, ყოველთვის პანდემიის დროსაც კი ჩვენ არ შეგვიჩერებდია. უბრალოდ გადავიდეთ ცოტა სხვა ურთიერთობებზე, არა დაუშვათ შეიძლება უშუალო ურთიერთობებზე, არამედ დაუშვათ ონლაინ რეჟიმით, დაუშვათ ტელეფონით და ასე შემდგომ, რათა ეს უშუალო კონტაქტი არ ყოფილიყო. ნუ ახლა ნელ-ნელა ეს უშუალო კონტაქტების დროც მოდის, მოდით ესე ვთქვათ, თუმცა სკოლა დაცვით იმ ყოველივისა, რასაც ექიმები გვასწავლიან და უკვე ჩვენ ესე იგი ინტენსიურად უკვე საუბრობთ პირად ჰოროსკოპზე, მოდით ესე ვთქვათ, ვისაც აინტერესებს პირადი ჰოროსკოპი, რომელიც რას მოგცემთ, რომელიც განახებთ ცხოვრების სულ გზას, რისთვის მოხვედით ამ ქვეყნად, რა გზით უნდა იაროთ, თქვენი კოსმიური მისია. კოსმიური მისია შედის გარკვეული თვისებების გამოვლენა, გარკვეული თვისებებზე უარის თქვა. ასევე აქ შედის ის დაუშვათ უცხოეთი, შედის თუ არა საერთოდ თქვენსაც ვთქვათ კოსმიური
ინფორმაციაში გაძლევთ კი ასა თუ არა ეს წარმატების ფაქტორს და თუ გაძლევთ რომელი ქვეყანა. ესეც უნდა იცოდეთ ზუსტად რომ არ მოხდეთ იქ, სადაც პრობლემები გექნებათ. პარტნიორები, რომელი პარტნიორია თქვენთვის წარმატების მომტანი, რომელი ნაკლებად და პრობლემის მომტანი, ჯანმრთელობის პოზიციები და მდგომარეობა, პროფესიები, სადაც ყველაზე კარგად შეგიძლიათ არა მარტო გაიხსნათ, არამედ მეახციოთ წარმატებას, ხო შეიძლება ამას ძალიან დამეხმარა მე თავის დროზე ასტროლოგია, იმიტომ რომ მე მივდიოდი მეცნიერების გზით და როცა უკვე ჩვენ დღეს გაიხსნა ჩემი ასტროლოგიური რუკა და დავიწყე გარკვევა, აღმოაჩინე რომ თურმე გამარჯვების პლანეტა და ჩემი წარმატების ფაქტორი უკავშირდება ჟურნალისტიკას. ოღონდ ჟურნალისტიკაში ესეც საინტერესოა. ჟურნალისტიკაში თემატიკა უნდა იყოს ეზოთერული, როგორც არის ასტროლოგია. ანუ მე რო წასულიყავი ჟურნალისტიკაში და მაგალითად მქონოდა იქ ურთიერთობა პოლიტიკის საკითხებთან, ან ეკონომიკის საკითხებთან, შორს ვერ წავიდოთ, მინდა გითხრათ. წარმატების მიზერი მექნებოდა. მექნებოდა მაინც წარმატება, იმიტომ რომ ჟურნალისტიკაში ვარ, რომელიც წარმატების მომტანია, მაგრამ თემატიკა არასწორია, ესე იგი იქნებოდა ნაკლები. აი, რადგან ავირჩიე სწორედ ეს გზა ასტროლოგია, სწორედ ჟურნალისტიკის მასმედიის კუთხით, აი, ამან რადიკალურად გახსნა წარმატების ჩემი ფაქტორები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ რომელი პროფესიები და რა კუთხით, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იგივე დაუშვათ ჟურნალისტიკაშიც კი თქვენ შეიძლება ხართ ჩართული, მაგრამ არა იმ თემატიკაში, რომელიც წარმატების მომტანია. ასევე შეიძლება იყოს ბიზნესი. რომელი სახის ბიზნესი? შეიძლება თქვენთვის კარგია სილამაზის სალონების ბიზნესი და არა კულინარული ბიზნესი და ხართ იქ ჩართული. იურისპრუდენცია არის რამდენად თქვენთვის კარგი, თუ არა, მარტო ის რომ ის პოპულარულია და მოდაშია, ეს არ არის საკმარისი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობელმა მეტუმეტეს იცოდეს ბავშვებისთვის, რომელი პროფესია მათთვის კარგი, რომ მე არაწვალოს ეს ბავშვი იმ პროფესიაში, როდესაც იგი იცვალებს მთელი ცხოვრება და ვერაფერს ვერ მიაღწევს. ბრისი ტენდენციები აქ არის. მინერალები, ქვები, აი ქვებზე არის უამრავი რამ, ბევრს აინტერესებს ქვები, მაგრამ არასწორად ირჩევენ. ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, ზოდიაქოს ნიშნებით არ უნდა ერჩიოთ ქვები. აქ ცნებების და შეცდომების ტენდენცია მაღალია. ქვა უნდა ერჩიოთ პირადი ჰოროსკოპიდან გამომდინარე მხოლოდ, მაშინ იქნება იგი სწორი. ნუმეროლოგიური პრინციპები და უამრავი სხვა ინფორმაცია მოგეწოდებათ პირადი ჰოროსკოპიდან გამომდინარე, ამიტომ თუ თქვენ გაქვთ ინტერესი გაარკვეთ საკუთარ თავში თქვენს კოსმიურ მისიაში დადგეს სწორ გზაზე ევოლუციისა გამვითარებისა წარმატებისა შეგვეხმიანეთ. შემდეგი ტელეფონის ნომრით 599 91 52 38 599 91 52 და გავაკეთოთ შევადგენოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი, ვნახოთ რა ტენდენციები აქვს მოსავლენად და ნუ ამაზე სკოლია ვისაუბრებ. ეხლა ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო იწურება, მე აქვე მინდა ესე იგი გითხრათ რომ შემდეგ კვირას, შემდეგ პარასკევს გვეყოლებათ 15 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში უკვე სტუმარი, ვინ ამას არ გეტყვით ახლა წინასწარ. იმის შემდგომ ისევ ჩვენ გვექნება ტეტ-ა-ტეტ საუბარი, მე თქვენ როგორც გქონდა ახლა პარასკევს საუბარი და აქ ჩვენ აღვნიშნეთ ყუპების ზოდიაქოს ნიშანი, ვისაც აინტერესებს ამ ნიშნის ირგვლივ პერიპეტიები შეუძლია მოусმინოს, გადაახვიოს პარასკევის გადაცემა და მე მგონი აქ თავისებური ფსიქოპორტრეტი დაიხატა ამ ნიშნისა და რატო ყუპები, იმიტომ რომ ზე ახლა გადის ყუპების ზოდიაქოს და ცხადია ეს ნიშანი ახლა აქტუალურია, სწორედ ამ ნიშნებზე გავლენას განვსვით ჩვენ ყველაზე ძაფრად ამ პერიოდში და რაც გვქონია გვექნება კიდევ ერთ-ერთ ჩვენს გადაცემაში აუცილებლად თემა, იმიტომ რომ მოდის კითხვები მაყურებელთა მხრიდან, რომელსაც აინტერესებთ ის, რაც მე არაერთხელ განმიხილავს. მინდა გითხრათ, მაგრამ თქო ისინი არ უყურებდნენ მაშინ ამ გადაცემას. ეს არის დაუშვათ იგივე საქართველოს ასტროლოგიური რუკა, მისი მნიშვნელობა და შეიძლება თუ არა მისი შეცვლა, რადგან არაერთხელ მისაუბრეა მე როგორ კიდევ ვისაუბრებ, ესე ტენდენცია არის და ბევრს აინტერესებს რომ ლომის ნიშანი ვარ თუ რომელიმე სხვა საქართველოს. ამასაც ყოველ შემთხვევაში გარკვეულ დეტალიზაციას მივცემ და ამასაც აგეხსნით, რატო ლომი, რატო მისი რეალური გამოვლენა ქართველებში და კიდევ რომელიმე სხვა ნიშანი თუ მოქმედებს რომელი მათგანი უფრო მეტად. ამ ტენდენციებზე ვისაუბრებთ, თუმცა ეს იქნება ალბათ ახლით 2 კვირის შემდგომ. ეხლა ხვალდილი თქვენ 11 საათზე კიდევ ერთხელ ნახავთ გამოდო ჩვენს გადაცემას ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. ასევე ხვალ დილით რადიო ფორტუნა სამჯერ მოგასწრით ინფორმაციას, დაახლოებით 15 წუთი 8 კლია 9 საათს 11-ს იმ დღის ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ. სხვა შორის ტელეკომპანია მაესტრომ დაიწყო ასევე ინფორმაციის გადმოცემა და დილის 10-ის ნახევარზე დაახლოებით და მე 12 საათიან საინფორმაციოში ასევე შეგიძლიათ მიხეილოთ და ხვალ დილით ასკოლე იმედის დილაში ჩვენ გვექნება მცირეოდენი 10-12 წუთიანი ალბათ მიმოხილვა იმ პროგნოზებისა, რომელიც
ჩვენც ახლა აღვნიშნეთ მოკლე ზოდიაქოს ნიშანთათვის და თავისთავად ასეულდასვალი გაზეთი ხვალინდელი ასევე ჟურნალი თბილისელები ასევე მოგასწრებთ ინფორმაციას თქვენთვის საინტერესოს და ამ თვის ბოლოს უკვე ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუს გამოვა და უკვე ინფორმაცია ისევ იქნება საკუთარ სავსე ასე ვთქვათ ასტროლოგიური რაც მე მგონი თქვენთვისაც საინტერესო იქნება და შემდგომ გათვალისწინება ინფორმაციის უბრალოდ დაგეხმარებათ გამიტარებასა და წინსვლაში. ფაქტობრივად საერთო დრო ჩვენი დასრულდა. მე მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. კიდევ ერთხელ ამახვილებ თქვენს ყურადღებას, რომ კვირის მეორე ნახევარი 11 წლის შემდგომ უკეთესია. პირველი ნახევარი ცოტა უფრო რთული და დაძაბულია ყველა ნიშნებისთვის, ამიტომ კარგი იქნება თუ ძირითად საკითხებს ჩვენ დავგვეგმოთ კვირის მეორე ნახევრისათვის. და ამის შემდეგი კვირა კიდევ უფრო სასკეთო ტენდენციების მატარებელი იქნება, იმიტომ რომ დედამიწა გადადის უკვე 11 წლის შემდგომ პოზიტიურ ენერგოველში. ეს მოიტანს უფრო პოზიტიურ ცვლილებებს და სასიკეთო ტენდენციებს თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებაში. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით მომავალში ხვიდრამდე.